შემდეგი, ეს ცოტა მსუბუქი ამანათია. წესით ერთი თალი ყუთია და ზემოდან რაღაც ადევს. შეიძლება თავისიც იყოს რაღაც. და ესეც მეორე. მოდი ამაში გადევს ვნახოთ, სანამ ამას ვიზავთ. ამაში სათვალე უნდა იდოს, იმიტომ რომ მოვკიდე ხელი სათვალეს გავდა ძალიან. ვაუ, რა სისქე სათვალეა ხალხო, შეხედეთ. ნახეთ. აბა ვნახოთ. სათვალეები უკვე ძალიან ხშირად, ძლივს მეტება. კაი ფერია, ანუ შავი არ არის, ცოტა ღია არის. მაგრამ აქ ძალიან მიჭერს, ცოტა პატარა არის, არ ვიცი ვისი თავის ზომაა, მაგრამ მე ამხელა თავი ძალიან დიდი თავიც არ მაქვს, მაგრამ მაგრად მიჭერს აქ. ძალიან მასიურია. ფირმას ქვია აი ეს. შიგნით კიდე რაღაც დოს მე მგონი. ნუ რა თქმა უნდა, ხა როგორც ყველა სათვალეში საწმენდი თავის. თავისივე დაბრენდილი საწმენდი დოს. შემდეგი ეს არის, აწერია რომ დინამიკი არის, რომელიც ანათებს თან. ესე გამოიყურება თავისი პულტით. ამ ბოლოს უკვე იმდენი პულტიანი რაღაცა მომივიდა, რომ რა ვიცი. აჰა, აი ესეთი რაღაცაა. აი ესეთი. დაგვჭირდება ხა power bank-ს მოვიტან. ეს იქნება და სენსორია. აი თო. ნუ სულ ეს არის, პულტი არ მუშაობს. ჩამქრალ შუქში ვერ გაჩვენებთ უბრალოდ, თორე ძალიან ლამაზია. თან მოძრაობს შიგნით რაღაც და ნუ ესეთ რაღაცებს აკეთებს.